ექიმი არ ხვავს. ერთი ექტანი ვიღაცა თმოგველი იყო. ის ორ თვეში, სამ თვეში ერთი გამეირვეს, ის გიჭირვანს, ის ჯო გიჭირდა ექიმი, იმიტომ გვინდა, თუ არ გიჭირდეს, რა თქვინდა ექიმი. რატომ არ უნდა იყოს აფთიაქი აქა, მოწყვეტილი ადგილი? წამალი გვინდა, შაქრის წამალი მინდა, ერთი დღენა დააღამოს ჩემ გოგომ, რომ ჩავიდეს, მომიტანოს და ცოტას სული შამეო.